შენ ცოლი ყავს? ეხა დავინიშნე და ვაპირებ უკვე რომ ტყუილა ფიქრობთ გოგუებო, უკვე 100 ოქროს მედალი დანიშნულია, გაუმარჯოს. რა ქვია, რა მოხელეა შენი მეუღლე? ლელა ჯამასპიშვილი. ლელა ჯამასპიშვილი. მე მგონი ბავშვობიდან გიყვართ ერთმანეთი, ხო? 2010-ში გავიცანი რა. შეკაცო 13 წელი ყვარებია და მე კი მიყვარდა, მაგრამ იმას არ ვარ. ხო, რომ ბოლოს მაინც მოიტაცე თუ დააძალე თუ? არა, ხა მე მოძალადე არა. არა ხარ. იმდენი ვქენი რომ თავისი ნებით. ჯანდაბა შენი თავიო გითხრა. ლელა გილოცავ შენ გენაცალე და ღმერთმა ბედნიერები გამყოფო და მე მგონი მაგაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არაფერი არ არის. ნამდვილად. რამდენი წლის ხარ? 35 წელს გავხდი 15 სექტემბერს. 35 წლის ასაკში დაოჯახდა კაცი, მოიყვანა ლელა, ლელა თავიდან პირველ უარს რატო ამბობდა? ამ ხელა იალბუზივით ქმარი ხო არ აფთხობდა? რა, ძალიან პატარები ვიყავი, 19 წლის ვიყავი და შენ 19-ის პატარა იყავი? პატარა რო ვიყავი 19 წლის. მერე გაიზარდე. მოდი ეს კერძი მიუძღვნათ ლელას და მე რომ მიხვალ გაუკეთე ლელას ეს კერძი. რომ კიდე ერთხელ დარწმუნდეს რომ სწორი არჩევანი გადააკეთა 13 წლის აქედა რომ წავიღო. რა უყუ ამ ქსნელ ოპერატორებს შივრები ახერათალებით იყურება და გაუძაგძაგდა ხაღა. ნუ გეშინია შენ წილს დატოვებს.